Prezidentis inițiativide shua mavlobit gaharia khazaradze shoris mimdinare molaparakebebi ushedegot dasrulda, raton ver shedga shetankhmeba mkhareebis svadasva misezze saubroben. Partia sakartvelostvis liderma Georgi gaghariam dghes gamartul briefingze tkva rom molaparakebebs tsertili stored manda usva. Gaghariast kmit misma datmobebma meore mkhari sikharbe tsaakhalisa amiton protsesi upro adre unda sheecherebina. Chemi mkhridan neutraluri platformis sakitkhis datmobam meore mkhari sikharbe tsaakhalisa რამაც პროცესი საბოლოოდ შეიყვანა ჩიხში. გუშინ დაწყებულ მასშტაბმა პიარმა კიდევ ერთხელ დაგვანახა, რომ მიზანი გახდა არა სამართლიანი შეთანხმების მიღწევა, არამედ ის, თუ ვის დაბრალდებოდა შეთანხმების შაშლა. დიახ, წერტილი დავსვი მე. მე წერტილი დავსვი იმიტომ, რომ მიზანი გადამერჩინა. ჩვენი ორი გუნდის სამომავლო შესაძლო სამართლიანი ეფექტური თანამშრომლობის პერსპექტივა, როგორც მთავარი ინსტრუმენტის ქვეყანაში პოლარიზაციის და ორპოლუციანობის დაწყების. ჩაშლილ მოლაპარაკებებთან დაკავშირებით საგანგებო ბრიფინგზე ისაუბრა დღეს მამუკა ხაზარაძემაც. კოალიცია ძლიერი საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა თქვა, რომ გაერთიანებაზე შეთანხმება ფაქტობრივად მიღწეული იყო, თუმცა მოულოდნელად მასზე უარი გახარია, თქვა. ხაზარაძე ამბობს, რომ მანამდე მისი კოალიციური პარტნიორები პრეზიდენტსაც შეხვდნენ და გაერთიანებაზე მზაობა გამოთქვეს. ჩემი კოალიციური პარტნიორები ანადოლიძეც, ალეკო ელისაშვილიც, ბატონი ცუცხირიძეც პირისპირ შეხვდნენ პრეზიდენტს და ამის მერე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს გაერთიანება არის, ესე ვთქვათ, საჭირო ქვეყნისთვის და შესაბამისად ამ მანდატით საუბრობდი მე ამ მოლაპარაკებაზე. შესაბამისად რაიმე ინტერვიუ, რომელიც გუშინ იქნა მოყვანილი როგორც ამ ხელშეკრულების ჩაშლად, უბრალოდ არასერიოზულია, თუ სხვა რამეს ესე ვთქვათ არ ვიგულისხმობთ კიდევ. ხაზარაძის მსგავსად გახარიაც ამბობს, რომ მოლაპარაკებების კარი ჯერ სრულად არ დახურულა, თუმცა ლელოს ლიდერი თანახმა მხოლოდ იმ შეთანხმებას მოაწეროს ხელი, რომელიც პრეზიდენტთან ერთად მომზადდა. გახარია კი მოლაპარაკებების მაგიდასთან დაბრუნების სამ პირობას ასახელებს, რაც ხაზარაძისთვის მიუღებელია. საჯაროდ ვაცხადებ ჩვენს მზაობას შემდეგი პრინციპებით. პირველი, ნეიტრალური პლატფორმა. დავთვლით, რომ ეს არის სამართლიანი და ეს არის უსაფრთხო ყველასთვის. მეორე, გადაწყვეტილების მიღების სამართლიანი პარიტეტული პრინციპი. მესამე, კოალიციის დაუშვებლობის პრინციპი, როგორც ქართულ ოცნებასთან, ასევე ნაციონალურ მოძრაობასთან. მე მადლობას ვუხდი საქართველოს პრეზიდენტს, მე მადლობას ვუხდი მამუკა ხაზარაძეს. ეს პროცესი თავად იყო პოზიტიური, რამაც გახადა შესაძლებელი და გააძლიერა შესაძლებლობა ჩვენი მომავალში თანამშრომლობის. მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ ამჟამინდელმა პროცესმა, სამწუხარო პროცესმა, რომელიც ახლა მიმდინარეობს, იმედ გაცხლება არ გამოიწვიოს. 26 ოქტომბრის არჩევნებზე ივანიშვილის ხელისუფლების ოპოზიციური სპექტრი, როგორც ჩანს, ისე 4 ძირითადი კოალიციით დაუპირისპირდება. მამუკა ხაზარაძე ამბობს, რომ ძლიერი საქართველო მეტ დროს ვერ დაკარგავს და საკუთარ წინასაარჩევნო კამპანიას განაგრძობს. მან დასვა წერტილი და შემოგთავაზა ისეთი ფორმულირება და ისეთი რამ, რომელიც არათუ ჯანსაღ გონებაში ეტევა, არამედ ეს მე მგონია, რომ რაღაცა სპეცოპერაციას გავს. ჩვენ ხვალ ვაგზელებთ ჩვენ კამპანიას. მე მინდა ყველას უთხრა, რომ ყველაფერს გავაკეთებთ, თელ ჩვენ მოქალაქეებს უთხრა, ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ რუსული ხელისუფლება გასტუმრებული იყოს საქართველოდან, რომ ერთ-ერთი პირველი ჩვენ როცა პარლამენტში შემოვალთ, შემოვიტანოთ ლუსტრაციის კანონი, რომელიც არ ეღირს ამ ქვეყანას, შემოვიტანოთ იმისათვის, რომ ჩანერგილი ადამიანები არ იყვნენ პოლიტიკაში და არ ქონდათ მათ საჯარო სივრცეში პოლიტიკის კეთების საშუალება და უამრავი სხვა რეფორმა, რომელიც ჩვენ ქვეყანას დააყენებს ძალიან დიდი გამარჯვების გზაზე. მამუკა ხაზარაძემ დღეს დაადასტურა, რომ მოლაპარაკებების ერთ-ერთი სადავო საკითხი მისი და გახარიას საპარლამენტო სიაში ყოფნა არ ყოფნის საკითხს შეეხებოდა. ხაზარაძე ამბობს, რომ ამ შემთხვევაში დეპუტატობაზე უარს როგორც გახარია, ისე თავად იტყოდა და ასპარეს ახალგაზრდებს დაუთმობდნენ, თუმცა მისი თქმით გახარიამ სიაში ყოფნის სურვილი გამოთქვა, რის შემდეგაც ხაზარაძე დათმობაზე წავიდა. სხვა ვერსიაზე საუბრობს თავად გიორგი გახარია და იმ სამ პირობას ასახელებს, რასაც მისი მტკიცებით ხაზარაძე არ დათანხმდა. რას არ დათანხმდა ხაზარაძე? ნეიტრალურ პლატფორმას. თქვა, რომ მას ბევრი მილიონი აქვს ჩადებული ლელოში, ამიტომ ნეიტრალური პლატფორმა ამის და დროის სიმცირის გამო არის შეუძლებელი. გადაწყვეტილების მიღების პარიტეტულ სამართლიან პრინციპს. ითქვა, რომ იქ კოალიცია და ბევრი სუბიექტები არიან, თუმცა ამ სუბიექტებს შორის ურთიერთობა მაშინაც და დღესაც არის გაურკვეველი. კოალიციის დაუშვებლობის პრინციპს არა მხოლოდ ქართულ ოცნებასთან, არამედ ნაციონალურ მოძრაობასთან. ასევე იყო შეთავაზებული ის საკითხი,
რომ მე მას შევთავაზე, რადგანაც ჩვენ კონფლიქტის წარსულიდან მოვდივართ, ხო არ ჯობია, რომ ჩვენ არ ვიყოთ სიაში და ახალგაზრდებს დაუჭიროთ ხარი. თუმცა მე მივხვდი გუშინდელ შეხვედრაზე, რომ მან ეს შეიძლება ჩათვალა, რომ თითქოს ვიღაცას უნდა კიდევ იმეორებ ჩემი და მისი სიიდან, ასე თქვა, სიაში არ ჩაწერა იყო და მე სამხრივად არ შემეთავაზებია და ეს წერია დოკუმენტში. შესაბამისად, მან ჩათვალა შეიძლება, რომ ეს რაღაც იწვევდა მის პოლიტიკიდან ჩამოშორებას, რაც ესე არ არის. და უთხარი, რომ როგორც კომპრომისი კი ბატონო მზათავარო ეს პუნქტი შევცვალოთ და გუშინ დაუდასტურე, რომ თუ მას სურვილი აქვს, რომ იყოს სიაში, იყოს სიაში, შესაბამისად მეც მასთან ერთად. კოალიცია ძლიერ საქართველოსა და ექსპრემიერ გიორგი გახარიას პარტიას შორის გაერთიანებაზე მოლაპარაკებები პრეზიდენტის შუამავლობით დაიწყო. გახარიას პარტიისა და ლელოს კოალიციის გაერთიანების შესახებ მოწოდება სალომე ზურაბიშვილმა 16 სექტემბერს ბრიფინგზე გააკეთა და მხარეები სასაუბროდ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მიიწვია. რამდენიმე დღიანი მოლაპარაკებები ამ ეტაპზე კონკრეტული შედეგის გარეშე დასრულდა.